მე ვარ ნათია ჯოგაშვილი, ვცხოვრობ ახმეტის მუნიციპალიტეტის სოფელ მაღრაანში. ადგილობრივად მოვიპოვებ სხვადასხვა სახეობის კენკრას, სამკურნალო მცენარეებს და ხილს, რის შემდეგაც ვამზადებ სხვადასხვა სახეობის ჩირს და ჩაის. ყოველთვის მქონდა სურვილი, მქონოდა ჩემი საკუთარი შემოსავალი. ვფიქრობდი სხვადასხვა გზებზე, ჩემი სოფლის მდიდარი რესურსიდან გამომდინარე, საბოლოოდ ჩამოვყალიბდი მეწარმოებინა სხვადასხვა სახეობის ხილის ჩირი და მცენარეული ჩაი. მეწარმეობა ეს არის არა მხოლოდ დამატებითი შემოსავლის წყარო, არამედ არის გამოწვევები, რომელთა გადალახვაც მეხმარება მივიღო ახალი ცოდნა, ახალი გამოცდილება, რაც ვფიქრობ მომავალში დამეხმარება საკუთარი თავის თვითრეალიზებისთვის. საწყის ეტაპზე ვაწარმოებდი ტრადიციული გზით, ვაშრობდი მზეზე, რაც მოითხოვს დიდი რაოდენობით შრომას, ენერგიას და დროს. დავრეგისტრირდი ეკოჯორჯიას პროექტში, რის შედეგადაც შევიძინე სპეციალური საშრობი აპარატი, რამაც მომცა საშუალება მეწარმოებინა მეტი პროდუქტი ნაკლებ დროში. გარდა ფინანსური მხარდაჭერისა, ეკოჯორჯიას ფარგლებში დავესწარი სხვადასხვა სახის ტრენინგებს, მივიღე ცოდნა, რომელიც დამეხმარა ჩემი წარმოების გაუმჯობესებაში, შევადგინე ბიზნეს გეგმა, რომელსაც ამჟამად მივყვები. მომავალში ჩემს საქმიანობასთან დაკავშირებით მაქვს გეგმები, რომელიც მიზნად ისახავს პროდუქციის ასორტიმენტის გამრავალფეროვნებას და ჩემს წარმოებაში ადგილობრივების ჩართვას.